2025 წელს ბათუმში 1.3 მილიარდი დოლარის ღირებულების 17478 ბინა გაიყიდა. ამის შესახებ გალდენ ტაგარდის მიერ გამოქვეყნებული მიმოხილვიდან ხდება ცნობილი. წლიურ ჭრილში გაყიდული ბინების რაოდენობა 15%-ით, ხოლო ბაზრის ზომა 24%-ით გაიზარდა. მიმოხილვის თანახმად 2025 წლის დეკემბერში პირველად ბაზარზე ფასი კვადრატულ მეტრზე საშუალოდ $1865 შეადგენდა, მეორედ ბაზარზე კი 1450. გაყიდვების ყველაზე დიდი წილი 6800-ზე მეტი ბინა მოდის ახალ ბულვარზე, მეორე ადგილზეა დაახლოებით 4000 ბინით გმირთა ხეივანი და ძველ ბათუმში 1727 ბინა გაიყიდა. ქალაქის პერიფერიებში კი საუბარია 1686 ბინაზე. გაყიდვებში თითქმის 64% მოდის 26-დან 50 კვადრატული მეტრის ფართობის ბინებზე, 51-80 კვადრატული მეტრის ბინებზე გაყიდვების 29%-მდე ნაწილდება და რაც შეეხება 81-დან 150 კვადრატულ მეტრამდე ბინებს, საუბარია 7%-ზე საერთო რაოდენობიდან და უფრო დიდი 150 კვადრატულ მეტრზე დიდი ბინები მთლიანი გაყიდვების მხოლოდ 0.8% იყო. ფასის მიხედვით ბიუჯეტურ სეგმენტში საუბარია $1000-ზე ნაკლები კვადრატულობის ფასზე, გაყიდვების 44% მოდიოდა 1000-დან $1500-მდე გაყიდვების 43.9%, ხოლო 1500-2500-ზე 500-იან რანში გაყიდვების დაახლოებით 9.7% ნაწილდებოდა. $2500+ უძრავ ქონებაზე კი გაყიდვების მხოლოდ 2.4%.